ვთხოვ ჩვენს მომდევნო სტუმარს გიგი უგულავას პირდაპირ ეთერში. სამშვიდობოა, დიდი მადლობა. ჩვენთვის დღევანდელ გადაცემაში ძალიან აქტუალური საკითხია ის ტერორი, რომელსაც ხელისუფლება მოქალაქეების წინააღმდეგ აწარმოებს და წინ არის მთელი ხუთი თვე და ჩვენ ხედავთ, რომ სულ უფრო ძლიერდება, სულ უფრო მეტ ადამიანს პირდაპირ ეს სახლებთან ხვდებიან და ურტყამენ, ფიზიკურად უსწორდებიან. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა წარიმართოს ეს ხუთი თვე? საზოგადოებამ ერთი მხრივ როგორ უნდა დაიცვას თავი? პოლიტიკურმა პარტიებმა რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ თან კამპანია აწარმოონ, თან ამ ფაქტებზე ქონდეთ რეაგირება და თავად მოქალაქეები როგორ უნდა იქცეოდნენ ასეთ სიტუაციაში? სამშვიდობოა, მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, თურფასო მეგობრებო. მოდი ოდნა ზოგადად დავიწყოთ, რომ მივიდეთ მაგალითად, რომ ძალიან სწრაფად. პირველი, რისთვის ვიბძვით? ეს უნდა იყოს ძალიან ცხადი. რისთვის ვიბძვის ამდენი განსხვავებული ადამიანი? რისთვის ვიბძვის ამდენი ერთმანეთთან დაპირისპირებული ადამიანი? რისთვის ვიბძვის ამდენი აბსოლუტურად განსხვავებული ასაკის, სოციალური წრის, განათლების, გემოვნების, ყველანაირად განსხვავებული ადამიანები რამ გაერთიან, ხო? ძალიან კაფიოა დღეს არჩევანი, როგორც არასდროს. და ეს კრისტალიზაცია საბოლოო ჯამში მოხდა მას შემდეგ, რაც ივანიშვილი გამოვიდა და გვითხრა, რომ გააფორმა აქ რუსეთი, ისაუბრა როგორც პუტინმა, იქცეოდა როგორც პუტინი, უბრალოდ მეტი კომიზმი იყო მასში, იმიტომ რომ ივანიშვილის შესრულებით ჩვენ გვაქვს რაღაცა პროვინციული ვერსია პუტინიზმის და ფაშიზმის, მაგრამ ჩვენთვის ეს არის საშიში, ჩვენთვის ეს არის სახიფათო და ჩვენთვის ეს შეიძლება ფატალური აღმოჩნდეს როგორც სახელმწიფოსთვის და როგორც საზოგადოებისთვის. ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რომ იყოს ამ ქვეყანაში პირველ რიგში ევროპული დაცულობა და ეს ძალიან კონკრეტულ რაღაცას ნიშნავს და კონკრეტულ რაღაცას ნიშნავს, მაგალითად იგივე ესტონეთი, რომელიც გეოგან ბალტიის სხვა ქვეყნები, რომლებიც ჩვენზე გაცილებით უფრო სტრატეგიულად, სამხედრო თვალსაზრისით გაცილებით უფრო მოწყვლად სიტუაციაშია, ჩვენ კავკასიონი მაინც გვიცავს, ხო? და ეს დანიშნულოვანი ფაქტორია, საქმეზე თუ მიდგა და ნუ მიდგება ერთმან უკრას, მაგრამ დაცულობა ზუსტად ამას ნიშნავს. დღეს სოფლიოში არსებობს ნომერ 1 სამხედრო პოლიტიკური გაერთიანება, ეს არის ნატო და საქართველოს როგორც არასდროს ახლოს იყო მასთან, სანამ ბიძინა ივანიშვილი ჩადგებოდა თავისი რუსული ჩექმით შუაში. ყველაზე მდიდარი, ყველაზე დაცული, ყველაზე ადამიანური, იქ სადაც ერთმანეთს პატივს ცემენ, იქ სადაც ციბერეს პატივს ცემენ, იქ სადაც განსხვავებულ ადამიანს პატივს ცემენ, იქ სადაც დაცულია და იქ სადაც ომი არ ყოფილა. იქ სადაც ომი არ ყოფილა, იმიტომ რომ დემოკრატიები ერთმანეთს კონფლიქტებს ერთმანეთში მოლაპარაკების გზით წყვეტენ, ეს არის სწორედ ევროპა. და სწორედ არასდროს ასე ახლოს საქართველოს არ ყოფილა ევროპულ დაცულობასთან, ევროპულ კეთილდღეობასთან, ევროპულ ურთიერთპატივისცემასთან. იმიტომ რომ ხშირად ან манипуლირებენ ხოლმე ხან სიტყვა ლიბერალიზმით, ხან იმით ამით. აბა ეს არის ურთიერთპატივისცემა და ამაზე კარგი და ამაზე ქართული არ არსებულა, სანამ აი ეს სავოკები და ეს გაცოცხლებული საბჭოური მენტალობის რაღაცა ტარაკნები მოაჯდებოდნენ ამ ქვეყანას, ზომბები პირდაპირ ამ ქვეყნის მნიშვნელობით. ამიტომ არასდროს არ ყოფილა არჩევანი ასე მკაფიო. აქეთ არის ევროპა, აქეთ არის რუსეთი, აქეთ არის ევროპული დაცულობა, ევროპული კეთილდღეობა, ევროპული სამართლიანობა, ევროპული ურთიერთპატივისცემა, იქით არის რუსული ჩექმა, იქით არის ომი, იქით არის გაიძვერობა, იქით არის ადამიანის ფეხქვეშ გათელა, ადამიანის ყველაზე საშიში, რომელიც ჩვენ როგორც ადამიანებს და შესაბამისად როგორც საზოგადოებას ბუნებრივია გვაქვს შიშები. ბუნებრივია ეს შიშები ძალიან ჩვეულებრივია, განსაკუთრებით როდესაც ასეთი პატარა ერზებს საუბრობთ როგორც საქართველოა, განსაკუთრებით ისეთ გეოგრაფიულ მდებარეობის მქონე ისტორიულად ქვეყანაში და ეს შიშები ისტორიულია, მაგრამ ხელისუფლება იმისთვის უნდა არსებობდეს, რომ ამ შიშებით კი არ ჟონგლირებდეს, ამ შიშებს კი არ პირიქით სულსუბერავდეს და პირიქით კიდე უფრო გაშინებდეს, არამედ უნდა გეუბნებოდეს, რომ მე დაგიცავ, მე წაგიყვან იქით, საიტკენაც შენ იქნები უფრო დაცული, სიბერე გექნება დაცული, ბავშობა გექნება დაცული, სამსახური გექნება და იცხოვრებ ადამიანურად ერთმანეთის პატივისცემით, ესე არის ევროპა. ამიტომ უყურეთ როგორ არის
აქეთ არის იდეების შეჯიბრი, აქეთ არის სამართლიანი იდეების შეჯიბრი, სადაც გამართლებულს, გამარჯვებულს აღერვებენ, მაგრამ წაქცეულს და წაგებულს არ კი არ იმას თელავენ, კი არ კლავენ, კი არ ანადგურებენ, არამედ კიდევ აძლევენ შანს და აქეთ არის შიშების შეჯიბრი, სადაც არის რუსეთის მართვის მეთოდი. ხედავთ რას აიმედად მიუბრუნდით იმას, სადაც რას თქვენ დაიწყეთ. ხო და აი აქ მინდა კითხო, ანუ როცა ასეთ სიტუაციაში ვართ, იმის აი ზოგადი სურათი აღწერეთ ამით იმის თქმაც გინდათ რომ აი ეს ტერორი რაც არის რომ ეს ტერორი არის მეთოდი ანუ შეიძლება მოგხვდეს კიდეც მაგრამ ბიძინა ივანიშვილს სხვა გზა არ აქვს გზა რომელიც მან აირჩია არის ტერორით დაშინებით ხერხემალში გადატეხვის გზა ეს ახალი არ არის ეს რა ვიცი ხშირად იძახიან რომ ფსბ სახელმძღვანელო არც ფსბსა ნებისმიერი დიქტატორის სახელმძღვანელო არის შიშები დაყოფა, დანაწევრება და შიშით მართვა ადამიანის ადვილია, იმიტომ რომ შიშ და წერას ატანელი ადამიანის იმოქმედებს მხოლოდ საბაზისო ინსტინქტებით. მას აღარაფერი აღარ უნდა, ოღონდ თავის სოროში დაიმალოს და აი ამ შიშებმა კიდე უფრო არ გააგიჟოს. აი აქეთკენ მიყავს, ამ ეს არის სურვილი. გასაგებია რომ პუტინისგან განსხვავდება და ჰიტლერისგან განსხვავდება, იმიტომ რომ კომიზმი ახლავს. აი ხან გუშინ დროას თავს რო დაესხნენ და შუშანა ვაცაბერით რო გამოვარდა, კომიზმია, ხო? მაგრამ ეხლა იმ ადამიანს აი გუშინ რო ესა უნივერსიტეტთან თავს დაესხნენ ნიკო მანაგაძეს, იმისთვის ეს კომედია არ არის. იმისთვის ეს ტკივილია, უამრავი ადამიანისთვის ეს არის ტკივილი. ამიტომ ის რომ ვიძახოთ ეხლა რა ეს ფარსი, ფარსში გადავა და კომედიაში გადავა. არა, არა, კონკრეტული გამოხატულება ადამიანების, სავალყოფოში ადამიანების, კონკრეტული ადამიანის, დათო კაცარავასთვის ის ფარსი ვერასდროს ვერ იქნება, იმიტომ რომ ეს მას დაესხნენ თავს. ამიტომ აქაც უნდა მოუზომოთ და კარგად გვესმოდეს. ჩვენ ვლაპარაკობთ გაუთავებლად ერთობაზე. გაუთავებლად ვლაპარაკობთ. მე 90-იანი წლების დასაწყისში ეროვნული მოძრაობის დროს მახსოვს უნივერსიტეტის ეზოში იყო აქცია ერთობაზე. ოღონ ვინც ვერ მოაღწია, ზოგი ხე მეტროში გაიჭედა, ზოგი ტროლეიბუსს ვერ შემოახტა, რაღაც ვერ მოვიდა და დაწყევლეს. აი ბიჭო, ან ახა, ან ერთობა და ან წყევლა. ხო შეიძლება რომ დამაგვიანდეს მაინც, ხო? არა, ესე არ შეიძლება. ეხლა ერთობის ტესტი საზოგადოებამ ჩააბარა. ეს ორი თვე საბოლოო ჯამში რა იყო? ეს ორი თვე იყო ამოცანა საერთო ეროვნული ხალხის ამოცანა, ყველა პარტიის, ყველა საზოგადოებრივი ორგანიზაციის, ახალგაზრდის, ბებერის, მედიის, ყველაზე ამოცანა იყო, რომ სოფლიოს გაეგო, სოფლიოს დაენახა, რომ საქართველოს, ქართულ საქართველოს მოქალაქებს არ გვინდა რუსეთში. ბატონ გიგი, და ეს ამოცანა შესრულებული. კი ბატონო, აი ეს ერთობა რომ განახეს, ეხლა პოლიტიკური პარტიები, აი ახლა მინდა სწორედ პარტიებზე კითხო. ეს რომ სადღეგრძელო არ იყოს. მათი როლი აი ახლა ამ ერთობიდან გამომდინარე რა არის? აი როგორ უნდა იმოქმედონ პოლიტიკურმა პარტიებმა? იცით ჩემზე კარგად რომ სხვადასხვა მოსაზრება ისმის. ძალიან მარტივად ვიტყვიმე. ერთობა რო არ დარჩეს სადღეგრძელოდ, ამისთვის ეხლა არის საჭირო დარაზმულობა. ერთობა არის ძალიან ზოგადი. დარაზმულობა არის ერთობის კონკრეტული მატერიალური გამოვლინება. ძალიან კონკრეტული სიტყვიდან ამოდის დარაზმულობა, რას ნიშნავს? რომ დაირაზმოს პარტია თავის მომხრეებთან ერთად. დარაზმულობა ნიშნავს კოორდინაციას, მარტო პარტიებს შორის არა. მე მაგალითად ამწუთას ვხედავ, რომ ჩიხშია ყველა პარტია ერთმანეთთან ლაპარაკში. დავანებოთ, კი ბატონო, ერთმანეთთან ლაპარაკს თავი საკუთარ ამომრჩევლს მიხედე. ამომრჩევლიდან ამოდი, ამომრჩევლი გეტყვის რაკნას. ამასობაში ჩატარდება ეს რაღაცა კვლევაც და დავინახავთ, როგორი კონფიგურაცია ჯობია, იმიტომ რომ ერთობა გამოკიდებული იქნება ჰაერში თუ სწორედ არ დაირაზმა პოლიტიკური პარტიები. როგორც გითხარით, პირველი ამოცანა ქართულმა საზოგადოებამ ამ შავი ჭირის წინააღმდეგ თელ სოფლიოსთვის უნდა დაგვენახებინა, იმიტომ რომ სოფლიო არ გაინძრევა. დასავლეთის უნდა გვესმოდეს, დასავლეთისთვის წარმოუდგენელია ილაპარაკო ხალხზე და მთავრობაზე ცალ-ცალკე, იმიტომ რომ დასავლეთში ხალხს წარმოადგენს მთავრობა, ხალხი ირჩევს მთავრობას და ჩვენ როდესაც მოგვცეს კანდიდატის სტატუსი და როდესაც ხაზი გაუშვეს მაშინ იმას რა ქვია, რომ ჩვენ ამას ხალხს ვაძლევთ ქართულმა ოცნებამ, რა ვიცი, აი იხოხიალა იატაკზე, რას ნიშნავს ეს? ნიშნავს იმას, რაც დღეს გამოჩნდა, მიჩეს ხალხს, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ ესენი დამპალი რუსები იყვნენ. და დღესაც ამ ხალხმა თქვა, რომ მე არ მივდივარ რუსეთში. 200-300000 ადამიანი სამი თვე საქართველოში არ გამოსულა, იმიტომ რომ ქართული პროტესტი თუ გადაავლებთ, არის ორკვირიანი სწრაფი, მოვარდით, გავაკეთეთ, წავედით. უკრაინული მარათონში ვართ. 5-6 თვე იდგნენ ზამთარში. მაგრამ ეს კრიტიკულობის მაჩვენებელია, ამიტომ ეხა მორჩეთ უნდა სადღეგრძელოებს ლაპარაკი და დარაზმულობა. ერთი არის, აი თქვენ ახსენეთ, ხო, და ბევრი ახსენებს ამას პარტიებიდან, რომ აი რაღაცა კვლევებს ელოდებიან, კვლევების შედეგებს. კი, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ მეორე არის
პოლიტიკოსის რწმენა იმისა, თუ რა მიაჩნია მას სწორად, როგორ ხედავს ის ამ პროცესს, აი თქვენ პოლიტიკოსი როგორ უყურებთ მაინც თქვენი შინაგანი რწმენა რა არის, რა ჯობია აი ასეთ სიტუაციაში, რა უფრო გამოასხივებს გამარჯვებას? მე არამატო რწმენა მალაპარაკებს ამ შემთხვევაში, არამედ კონკრეტული ცოდნა გამოცდილება ბევრი სხვისგან განსხვავებით. მე ხელისუფლებაში ნამყოფი ვარ და კრიტიკულ სიტუაციაში ვიცი რაანაირად მოქმედებს ეს სისტემა და ვიცი ძალიან მარტივად 26 მაის საღამოს 8 საათზე აი ამ ეკრანზე პირველ ადგილზე უნდა იყოს ევროპული კოალიცია 26 ოქტომბერს. პირველ ადგილზე უნდა იყოს არა ჯამურა ზიგზაგებით, რაღაცნაირი თემებით, ამეებით, არამედ პირდაპირ უნდა ეწეროს ევროპული კოალიცია 50 რაღაცა და რა ქვია, ქართული ოცნება ესა და ეს, და ეს უნდა იყოს ნათელი, ეს უნდა იყოს თითოეული ადამიანისთვის ნათელი და ეს უნდა იყოს პირველ რიგში იმ პოლიციელისთვის ნათელი. სხვანაირად ის პოლიციელი ამ ახალგაზრდების ცემას არ შეწყვეტს. სისტემა თუ გინდა რომ გამოეცალოს ხელიდან პოლიციელმა და მთელმა სისტემამ, რა ვიცი, რეესტრმა, ეროვნულმა ბანკმა, პოლიციელმა, ჯარისკაცმა, ვინც ეხლა მძევლად ყავს აყვანილი ბიძინა ივანიშვილს, უნდა დაინახოს რომ ბიძინა ივანიშვილი დამარცხდა და უნდა გვესმოდეს რომ დამარცხებულის დავალებას არც ერთი გარეწარი პოლიციელიც კი არ შეასრულებს, იმიტომ რომ დამარცხებულის იმას, რა ქვია, განკარგულებას აღარავინ არ ასრულებს და იმან თუ დაინახა რომ ეხლა კი ჯამურად ვიღაცები სამი ბლოკია და ის პირველ ადგილზე ქართული ოცნება, ჯერ ისე კანონითაც ეგრეა. პირველ ადგილზე ვინც გადის, ის იწყებს მერე მთავრობის დაკომპლექტებას. და თქვენ გინდა მითხრათ, რომ მარტივ არ წავალ შორს 2012 წელს ბიძინა ივანიშვილი სამი ბლოკით რო ყოფილიყო გამოსული და დაახლოებით ერთნაირი რაოდენობა რომ იგვეღო და არა ერთიანად რომ მოიგო და ტაბლოზე ეწერა რომ მოიგო და დამთავრდა. მორჩა. წერტილი დაესვა. და ეხ მაშინ რომ სხვანაირად ყოფილიყო როგორ ხელისუფლებიდან თუ შეხედავდით იქ მეტი შესაძლებლობა გეკნებოდათ? არაფერ ხედავდი, პირდაპირ გეუბნები რომ ეს ესე იქნებოდა. მე არ ზღაპრებს, არ მოუყვები გეუბნები. ანუ პირველ ადგილზე გასულს უფრო მეტი შანსი ეკნებოდა. პირველ ადგილზე რომ ყოფილიყო მაშინ ნაციონალური მოძრაობა დარჩებოდა ხელისუფლება. შენ ხა ხარ ლაპარაკობ მომწონს არ მომწონს. მიუხედავად იმისა ჯამურად ოპოზიციას ჯამურად ეს ჯამურად იცით რა არის? აღარ არის ერთი წუთით რა ხალხო. ეს არის ბოლო არჩევნები რომელიც კიდევ შეიძლება არჩევნებს გავდეს. ქართული ოცნება თუ დარჩა ხელისუფლებაში მეორე არჩევნები აღარ იქნება. ეხა ეს რუსეთში წარდება და ბელორუსიაშიც. ეს არის კიდე მეტ ნაკლებად რაღაცა შანსის ქონე, ოღონდ იმ შემთხვევაში თუ საღამოს ეკრანზე დაიწერება რომ ევროპულმა კოალიციამ გაიმარჯვა, გავიდა პირველ ადგილზე და არა ჯამურად რაღაცა ყოა პარტიების კოალიცია, იმიტომ რომ განსხვავებებზე როცა ვლაპარაკობ, ეს არ არის ფინეთის და რაღაცა გერმანიის არჩევნები, ეს არის სამკვდრო სასიცოცხლო არჩევნები, სადაც მხოლოდ ერთი მდგენელი არსებობს, ეს არის რუსეთი ან ევროპა, ეს არის რუსეთი ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილი ევროპული კოალიცია ევროპელ პარტნიორებთან და ქართული საზოგადოების უდიდეს ნაწილთან ერთად. ეს არჩევანია. დანარჩენი ყველა ქვეთავები, რომ მოდი ეხლა მე მოდი იქა ეხლა მიშა ციხეშია და ბარემ ბოლომდე წიხლი მივაჭირო და გავანადგუროთ ისქნათ, ესქნათ, მოდი ეხლა ნაცების შიშია, ის არის, ეს არის. ნაცების შიში კი არა, ქვეყნის განადგურების შიშია. რა ნაცების შიშზე მელაპარაკებით? 2021 წელს, როდესაც ერთობა იყო 5 ნომრის ქვეშ მოხდა უპრეცედენტოდ მაღალი ოპოზიციიდან თბილისში 225000 ამომრჩეველი უდიდესი რაოდენობა ხვალ რომ მიიღო მოიგებ. ხო, ამიტომ ამას ნომერსაც არ აქვს მნიშვნელობა. ამიტომ ამ შემთხვევაში მე არ ვლაპარაკობ რომელიმე პარტიიდან ნაციონალურ მოძრაობამ ამ თვალსაზრისით გააკეთა ყველაფერი, მაგრამ ამ წუთას მე აღარც ამაზე აღარ ვლაპარაკობ. არავის არ უნდა ისე გამოდის, რომ ვიღაცა ვიღაცების ეხვეწება, არა. ესე არ უნდა იყოს, ამიტომ დავანებოთ თავი, დავიწყოთ დარაზმულობა. გვაქვს კიდევ ერთი თვე, დარაზმვა და დარაზვა, თორე ეს აბსტრაქტული ლამაზი სიტყვა ერთობა დაგრჩება გვერდზე, თუ მას არ ახლდა საზოგადოების დარაზმულობა და მანამდე გცემენ, სანამ არ გავაცნობიერებთ, რომ ერთმანეთს ხელი უნდა ჩავკიდოთ, როგორ შეიძლება მარტო თუ ხარ გცემენ, ორი თუ ხარ, სამი თუ ხარ, ოთხი თუ ხარ, აქეთ წენ და სანამ იქნება ძალადობა და სანამ ძალადობაზე პასუხი არ იქნება ის, რომ ჩვენ დავიცავთ თავს, აი როგორ ჩუშანამ დაიცა გუშინ თავი, როგორ ნები აი როგორ რა ვიცი, ბევრი შემთხვევა იყო. კი, ვისაც იარაღის ტარების უფლება აქვს, ზურა ჯაფარიძეს აიღო და დადი სამი იარაღი
კონსტიტუცია და ადამიანის უფლებების დეკლარაცია გაძლევს შენ ამის უფლებას და მიმიფურთხებია ყველა ამათი მოგონილი კანონებისთვის. როდესაც წემენ ბავშვებს, მშობლების, ყველა თითოული მოქალაქის ვალდებულება დაიცვას ერთად დგომი და ეგრე როგორც ოტრები აფარიძის მაგალითი მოიყვანა. კი ბატონო, ჩვენს აუდიტორიასა აქვს შეკითხვები. დიახ, გისმენთ, მამაღლაოდნავ, დიახ. მოგესალმებით, ბატონო გიგი. მე გახავართ ქეთა ტრაპაიძე, ჟურნალისტი და ნამდვილად გეთანხმებით თქვენ მოსაზრებას ვეთანხმები და როცა იყო ეს აქციები, ჩემი შვილი, რომელიც არის არასრულწლოვანი და ჩვენ ერთად გავედით და იყო ძალადობაც, იყო რაღაც შეურაცხყოფაც და ხალხი მართლაც დაიღალა ესეთი აი ამდენი ძალადობის წყვილი დაპირებისთვის, აი პირდებიან რაღაცა, მაგრამ რაღაც არ სრულდება და მე გეთანხმებით ამაში, რომ ძალა ერთობაშია და მინდა რომ ერთს მოუწოდოთ და ყველა პარტიას პოლიტიკურს რომ გაერთიანდნენ და აი როგორც იყო მაგალითად მიშას დროს მოვედი მეც იქ ვიყავი ვარდებით ხელში და აი ესე ესეთი ერთობლივა თუ გვინდა რომ ამ ძალადობას მოიღოს ბოლო და ძალიან ბევრი ნიჭიერი და ახალგაზრდა თაობა არის და მივცეთ ასპარეზი ამ თაობას რომ შექმნას ახალი ევროპული ქართული მომავალი. კი ბატონო, ეს უფრო პოზიცია იყო, შეკითხვა თუ აქვს ვინმეს, მე მგონი თქვენ, ხო? შეკითხვა გაქვს? თუ ვისაც შეკითხვა აქვს, თორე აზრის გამოსათქმელად, მე კიდევ გვაქვს ჩვენ ამისთვის რო შეკითხვა გვაქვს. კაი, ძალიან ბევრია, ერთი დასვით და მერე სხვებსაც. მიაწოდეთ თუ შეიძლება მიკროფონი. და მანიშნეთ კიდევ ვისა აქვს შეკითხვა. მოგესალმებით ბატონო გიგი. მოკლედ ახალგაზრდებს არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ყოველდღე პოლიტიკოსებთან კონდეს რაღაც კონკრეტულ გეგმებზე საუბარი. მომეწონა ის ნაწილი, როდესაც საუბრობდით გაერთიანებაზე და არადაყოფილ ოპოზიციაზე. სწორი მიდგომა და სწორი პოზიციებია. და თქვენთან მაქვს ერთი კითხვა. აი, რას შვებით იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს პოსტფაქტუმ პარტიები, რომლებიც არ ემხრობიან ამ გაერთიანებას და ფიქრობენ, რომ 2 3 4 5 არჩევანი იქნება ლეგიტიმური ამ საარჩევნო პირობებში. გაქვთ რაიმე გეგმა, თქვათ რაიმე კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომლის მეშვეობითაც ამ პარტიებს თქვათ გადაადგმევნებთ მას მოსაზრებებს. ან როგორ უყურებთ თქვათ ამ საარჩევნო სიტუაციაში, თქვენ აი 3-4 არჩევანი სწორად აღნიშნეთ და თქვით რომ ნამდვილად არ არის იმის დრო რომ ეხა დაყოფილმა ოპოზიციურმა პარტიამ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. უნდა დაგვანახოთ რომ მზად ხართ იმისთვის რომ ჩვენი ხმა მიიღოთ ყველა მერდროულად ოპოზიციაზე. მადლობა მარიამ, ხო, შეკითხვა გასაგებია. ძალიან მოკლედ, მადლობა შეკითხვისთვის. ზოგადად, როდესაც თუ გინდა ნებისმიერი პოლიტიკოსს ეხება და ნებისმიერი პოლიტიკურ პარტიას და ლიდერს, თუ გინდა რომ საკუთარი პარტიული უჯრედიდან, საკუთარი სოციალური გარემოს პოზიციიდან მეგობრები იქნება თუ ზოგადად სოციალურ გარემოდან გახვით ბაბლიდან როგორც დღეს უწოდებენ თუ გინდა რომ ბაბლიდან გახვიდე და ნახო შენ ბაბლს მიღმა ხალხი რას ფიქრობს ამისთვის ყველაზე საუკეთესო საშუალება არის სოციოლოგიური კვლევა. სოციოლოგიური კვლევა არის მეცნიერული მეთოდი საზოგადოებრივი აზრის კვლევის და იქ შეწონილად წარმოდგენილი გაქვს შენი პარტიის მომხრეებიც რას ფიქრობენ ისევე როგორც თლიანად საზოგადოება სხვადასხვა სეგმენტება დაყოფილი ისევე როგორც ერთიანობაში. ამიტომ ჩემი აზრით ყველაზე სწორი და ლოგიკური მიუხედავად იმისა რომ აი მაგალითად იგივე ლელო სხვა პოზიციაზეა, სხვა პარტიებსაც სხვა აზრი აქვთ, ხო, პარტიებს შორის არსებობს შეთანხმება და ეს საზოგადოებრივი აზრის კვლევა, ანუ მარტივად რო ვთქვა, რა სურს ხალხს, როგორი უნდა, როგორ წარმოუდგენია მას და ეს გამოიხატება ძალიან მარტივად. თუ დიდი ერთობა, თუ დიდი ერთობა აგროვებს 50%-ზე მეც და პირდაპირ რო ვთქვა, აი ბეჭებზე დებს ქართულ ოცნებას და თუ ეს არის ერთადერთი მკაფიოდ გამოხატული, იმიტომ რომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, ხო, აგერ დღეს CSKO კიდევ უფრო დააკასტრირეს და მთლიანად საერთოდ პრაქტიკულად ერთპარტიული გახადეს. ყველაფერს შეეცდებიან, მაგრამ ლიმიტი არსებობს ასევე გაყალბებებისაც. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დაფიქსირდეს ძალიან დიდი განსხვავება, რომ მიუხედავად ძალიან, თქვათ, არსებითად დამპალი ამ საარჩევნო ადმინისტრაციისა, მიუხედავად ამისა
ბოლომდე ვერ შეძლოს გაყალბება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ეს დიდი გაერთიანება და კვლევა გვანახებს ამას. ეხლა მე ვხედავ დაან კარგად მესმის შიდა პარტიული ტკივილებიც, იმიტომ რომ ყველა პარტია სხვანაირად უყურებს, შიგნით პარტიული სხეულის სხვანაირად აღიქვავს ხოლმე ნებისმიერ გაერთიანებას. თან ჩვენი კანონმდებლობით ბლოკები არის აკრძალული. ამიტომ ეს გაერთიანება თითქოს რაღაცნაირად ერთმანეთში არევას ნიშნავს. მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ დღეს არის დრო, სადაც განსხვავებები გვერდზე უნდა გადავდოთ და საერთოზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი. თორედ დადგება დრო და მეც მირჩევნია, რომ იყოს, რა თქმა უნდა, ისეთი არჩევნები ამ ქვეყანაში, რომ სადაც შეჯიბრებითობა იქნება, სადაც განსხვავება, იმიტომ რომ ადამიანები სხვადასხვა გემოვნების, სხვადასხვა ტემპერამენტის, სხვადასხვა შეხედულების არიან და რა თქმა უნდა, კარგი იქნება, რაც უფრო ფართო იყოს არჩევანი, ხო? მეტი მოტივი გვექნება შემდეგ თანამშრომლობის, მაგრამ ეს ეხლა ყველაფერი ლამაზი სიტყვებია და ვინც ამ ლამაზი სიტყვებით თავს იწყნარებს, არ მგონია რომ რბილად ვიტყვი ხა არანაირ კონსპირაციას შეეშვა, მაგრამ არ მგონია რომ ის უბრალოდ ღრმად ცდება და მარტივად რო თქვა 20-20 არჩევნები ავიღოთ, ხო? დავნებოთ იქ იყო მეორე კომპონენტი იმისი მაჟორიტარული, მაგრამ პროპორციულ ნაწილში, ხო? პროპორციულ ნაწილში 46% აიღო იმან, ხო? და თქვენ გინდა მითხრათ რომ 50-55% აიღო. დანარჩენი ცალ-ცალკე რო იყო მე იმან რა ქვია, გაერთ რატო ვერ მოახერხა მასში გაერთიანება, იმიტომ რომ მაჟორიტარებით მოგვიგეს და აჰა, იმიტომ რომ კიდე 53%-იანი ჩანაწერი. ხო, აი იმიტომ ეგრე ფორმალურად 2013-ის მერე ქართულ ოცნებას 50%-ზე მეტი არც აუღია, ხო? მაგრამ ამიტომ რატო ვერ ხდება მაშინ მისი ჩანაცვლება, რატო ვერ მოხდა გაერთიანება? არა ხალხო, ეს სხვა ტიპის ეს არის და ამაში აბსოლუტურად მართალია სალომე ზურაბიშვილი. ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული არაჩვეულებრივი, არაჩვეულებრივი სხვა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში მართლა არაჩვეულებრივი ამ სიტყვის ნეგატიური მნიშვნელობით. მართლა ბოლო არჩევნებია, სადაც მეტნაკლებად შესაძლებელი იქნება მონაწილეობა. თორე ბელორუსიაშიც მონაწილეობდა და რუსეთშიც მონაწილეობდნენ და თვით ფორმალურად ბატონ გიგი კორეაში არ ტარდება მარტო და ჩინეთში თანჩერ ყველგან ტარდება. პრეზიდენტი ახსენეთ ამაზე მე ბოლოს მექნება შეკითხვა კიდევ, მაგრამ ერთი დაზუსტება, ანუ პოლიტიკურ ეს კვლევა რომ ტარდება, პოლიტიკური პარტიები ესე იგი თქვენ თქვით რომ შეთანხმებული არიან რომ ამ კვლევას ექნება იმგვარი ძალა, თუ კი აჩვენებს რა წონა აქვს ამ დოკუმენტს რომელიც გაჩნდება რა ვიცი შიდა პარტიული სივრცეში მაგრამ პარტია იქნება ერთგული იმისა, იმიტომ რომ თუ ხო იცი თუ ყველა თავისი კვლევით თუ არ მოვა არა, ყველა თავისი კვლევით ვერ მოვა, მაგრამ ხო იცი თუ გული გულობს, ხადა ორი ხელით იჭმევა და თუ არა და ქოთანს ყურს აიდანაც გინდა იმას მიაბავ. ეხლა თუ არ გინდა, ხო, ამ კვლევას ისე დააბზრიალებ, კი ეხლა ამას არავინ არ შეჭამს და ყველაფერი გამოჩდება, რომ უბრალოდ გინდა გამოქვეყნდება. რა თქმა უნდა, ეს უნდა გამოქვეყნდეს აბსოლუტურად. ამას არასამთავრობო ორგანიზაციები ოპოზიციურ ელექტორატში ტარდება, ძალიან კლასიკური პრევატნებო ესე ცალკე არ ტარდება. მე იქიდან გამოყავს ოპოზიციური ელექტორატიც, მე მოკლედ ყველაფერზე იქნება პასუხი, რაც გვაინტერესებს. ეს კვლევა იმედი მაქვს ამომწურავ ყველა მონაწილე სუბიექტს მიცემს შესაძლებლობას რეალურად დაინახოს. მოდი ისე იქნება, რომ ბუღალტერიაში არ შევალ ამომრჩევლები, ხო? აი იმედია რომ რაღაც კაფეობა ექნება. ხო. მე გარანტიას ვერ მოგცემ. მე შემიძლია ვისაუბრო ამ შემთხვევაში, როგორც ნაციონალურ მოძრაობაზე, ნაციონალურ მოძრაობა თავიდანვე დააფიქსირა მიხეილ სააკაშვილმა თავისი პოზიცია, თქვა რომ და სააკაშვილისთვის ეს დამატებით ეგზისტენციალური საკითხია. სააკაშვილი აღმოჩნდა დღეს უკვე ისეთ ქვეყანაში პატიმრობაში, სადაც დასავლეთი როგორც შემაკავებელი აღარ არსებობს და პოლიტიკური პატიმრისთვის, სადაც აღარ არსებობს დასავლეთი, ის არის ყველაზე კატასტროფული მდგომარეობაში, რომ ყველაფერი შეიძლება მის თავს მოხვდეს. ახლა მე თვითონ ვიყავი ციხეში და მე მახსოვს როგორ რამნიშნულობა აქვს თვითონ განცხადებას, თვითონ ვიზის ევროპარლამენტარის ჩამოსვლა. ერთხელ მახსოვს ერთი ევროპარლამენტარი ჩამოვიდა, ასაკიანი კაცი იყო, ძალიან პატივსაცემი, ნუ დილით ჩამოვიდა, მე შემოვიდა ჩემთან ციხეში და დააჯდა და დაეძინა. დაეძინა და მე ვძივარ ეხლა და ველოდები და ნუ არ გავიდა 15-20 წუთი უკვე უნდა წავიდეს. მე არც გავაგვიძე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხა დაღლილი იყო კაცი ჩემთვის ის რომ მოვიდა ჩამომართველი ჩამეხუტა წავიდა უკვე საქმე იყო. ხო ეხლა კაცი და მაგრამ აი ეხლა რატომ უყევ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს კაცი აღმოჩნდა ეხლა იმ ქვეყნის ციხეში, სადაც დასავლეთი ერთადერთი შემაკავებელი ნებისმიერი პოლიტიკური პატიმრისთვის, ნებისმიერი იმისთვის ეხლა იმის
ისი არ იყოს საბოლოო ჯამში ქართული ოცნება რისთვის იბრძვის, რომ საკუთარ ხალხს, საკუთარ მოსახლეობას მოექცეს ისე როგორც უნდა. მოეპრიანება ცემოს, ცემოს, მოეპრიანება მოეფეროს, მოეფეროს. გინდა გადააგდოს, გინდა გადმოაგდოს და უცხოელებს ეუბნება, რომ თქვენ ამაზე ხმა არ მოიღეთო. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ნებისმიერ დიქტატურასთან აი რომ ავიღოთ ლათინური ამერიკის ქვეყნები, რა ვიცი, დუვალიედან დაწყებული და ტრუხილიოთი დამთავრებული. ვინც მათ შორის დავის დროზე ამერიკა ეხმარებოდა, ხო? ამერიკასთან ურთიერთობა რატო გაუბრუნდეთ? იმიტომ რომ ამერიკა არის ქვეყანა და დასავლეთი არის ქვეყნები, რომელიც საზოგადოებრივი აზრზე არის დამოკიდებული. საზოგადოებრივი აზრი იმ ქვეყნებში ყოველ საბოლოო ჯამში ყოველთვის დიქტატურების წინააღმდეგ იქნებიან და არ მიცემენ ამ ქვეყანას იყოს დიქტატურის მხარეს. ეს არის ქვეყნები, ეს არის საზოგადოებები, სადაც არის პარტნიორი ხალხი და არა მთავრობა და ეს აქამდე ლიტონის სიტყვები გვეგონა და ეხლა დავინახეთ, რომ ეს ლიტონის სიტყვები კი არ არის, ეს აღმოჩნდა მთავარი სიტყვები, რომ ხალხს ეკუთვნის და არა ამ დამპალ ხელის. კი ბატონო, ვერ მივხვდი გაქვთ თუ არა თქვენ შეკითხვა, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე ხელი აწიეთ და ვერ გავიგე. თუ გაქვთ შეკითხვა და მოგესალმებით ბატონო გიგი. მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის და მაგ ესეთ შეკითხვა. არის მოახლოებული არჩევნები და მაინტერესებს რამდენად მიზანშეწონილი იქნება, რომ საქართველოში იყოს კოალიციური მთავრობა, რადგან არ ქონია ამის ისტორიული, ასე ვთქვათ, პერიპეტიები და რამდენად იქნება საქართველოსთვის კოალიციური მთავრობა უკეთესი და რამდენად წინ წაწეს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს და ჩვენი დასავლელი მეგობრებთან უფრო ანუ უფრო უკეთეს ურთიერთობებს. დიდი მადლობა. კოალიციურ თავრობას კი უპასუხოდი. ძალიან საინტერესოა რა სწორი შეკითხვა, მითუმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ქართული ოცნების პროპაგანდა ყოველდღიურად ამაზე ამახვილებს ყურადღებას, რომ კოალიცია რაღაცა უცხოა საქართველოსთვის. კოალიცია რას ნიშნავს? საერთოდ ეს ხელისუფლება რომ მოვიდა, პირველი სიტყვა რომელიც უკუაგდო და რომელიც შეიძულა და რომელიც რავი დემონივით სიტყვა იყო, ეს იყო კოჰაბიტაცია, გახსოვთ? არა და ეს სიტყვა თავის აი ეს არის ამ სიტყვის მნიშვნელობა ხო რა არის? თანაარსებობა. როგორ შეიძლება თანაარსებობა იყოს მითხარით ნეგატიური? თანაარსებობა ხო? თავად დავასრულოთ კოჰაბიტაცია, რას თანაარსებობა დავასრულოთ? მე და ჩემ მეზობელს განსხვავებული აზრი რო გვაქვს, თანაარსებობა დავასრულოთ, ან მე უნდა დავრჩე ცოცხალი და ან ის, ხო? ამიტომ თავიდანვე პირველივე დღიდან ეს იყო ხელისუფლება, რომელიც თავის თავში შეიცავდა და მოიცავდა ბოროტებას. უბრალოდ ეს ბოროტება იყო ჯერ აი ამ გიჟი კაცის თავში და მერე ნელ-ნელა ეს გადმოედინება და მთელი ქვეყანა ეხლა მოიცა როგორც იმის სიმსივნის მეტასტაზმა. აი ეს ისა, ეხლა რაც შეეხება კოალიციას. მოდი 30 წლიან ჩვენ მოკლე ისტორიას გადავხედოთ, ხომ? რა პრობლემები აქვს საქართველოს? საქართველოს აი ყველა სამი ძირითადი გამსახურდიას ხელისუფლება ძალიან ცოტა ხანი იყო და ამ კუთხით მასზე მსჯელობა თულია, თუმცა მანდაც იყო ეგ პრობლემები, მაგრამ ეხლა იქ არ შევა. სამივე ხელისუფლებას ახასიათებდა რა? თავიდან ყველა ხელისუფლება იყო მეტნაკლებად კოალიციური, ანუ მეტნაკლებად იყო განსხვავებული აზრი ასთა ჭიდილი შიგნით. შემდეგ ნელ-ნელა ხდება კონსოლიდაცია და კონსოლიდაცია ხდება სხვადასხვა მიზნებისთვის და ამოცანებისთვის. მე ამ გადმოსახედიდან შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ დავასრულეთ ჩვენი მართლობა ზედმეტად კონსოლიდირებული ძალაუფლებით და ხელისუფლებით, მაგრამ არჩევნები დავასრულეთ და ჩვენ ეს არჩევნები მიხეილ სააკაშვილია ჯერჯერობით ერთადერთი მართველი ამ ქვეყანაში, რომელმაც წაგება აღიარა რევოლუციით მოსულმა ძალამ და აკება აღიარა და დათმო ხელისუფლება გამარჯვებული სასარგებლო და ეს იყო უდიდესი პრეცედენტი და მინიმუმ ორჯერ მაინც უნდა მშვიდობიანად შეიცვალოს ხელისუფლება, რომ ჩავთვალოთ, რომ მინიმალურად დემოკრატიული ქვეყანა ვართ. მაგრამ გადავხედოთ ყველა ხელისუფლებას, პრობლემა ზოგადად ჩვენ ქვეყანაში არის ზედმეტად ძლიერი აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელიც ძლიერდება, ეხლა საერთოდ არაფორმალური მართველიც არის, მაგრამ აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელიც ჯერ საპარლამენტო ხელისუფლებას, მერე სასამართლო ხელისუფლებას, მერე მედიას, მერე დამოუკიდებელ რეგულატორებს იმას თავის ქვეშ, ესე ვთქვათ, ლაჯებს ქვეშ ამოიდებს და ასე ხდება ერთპარტიული, უბრალოდ ერთპარტიის დომინაციური სისტემა, ანუ ავტორიტარული სისტემა.
ჩვენ ვხედავთ ასევე პრაქტიკაში, რომ საპარლამენტო ოპოზიცია არ არის საკმარისი, ამას ადვილად მოიჩანგლავს, რომ მხოლოდ ესე უვადოდ დანიშნული მოსამართლეები არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ამასაც ადვილად მოჩანგლავს, რომ იქ რაღაც მაღალხელფასიანი რეგულატორები არ არის საკმარისი და ეროვნულ ბანკის კონსტიტუციაში ცალკე ჩაწერა არ არის საკმარისი, ამასაც ადვილად მოჩანგლავს. მეცაც გეტყვით, მთლად დამოუკიდებელი რომ უნდა იყოს კონსტიტუციითა და შინაარსითა და არსითაც ომბუდსმენი, ასეთი სამარცხვინო და უბედურებაში არასდროს არ ყოფილვარ. პირველი დღიდან 98 წლიდან არსებობს, მე მგონი, ამ ქვეყანაში ომბუდსმენი. ისიც ლაჯებს ქვეშ არის ამოდებული. ანუ არ ყოფნის შემაკავებელი. ჩვენ კონსტიტუციური შემაკავებლები, რომ ხელისუფლების უზურპაცია არ მოხდეს, ამიტომ დამატებით და ყველაზე ქმედითი არის რა? კოალიცია. რა არის ახლა კოალიცია? კოალიციაში არის სხვადასხვა პარტიების ერთობა, ხო? და შენ როდესაც აღარ ყოფნის, აი აღარ გამოხრუჭებს საპარლამენტო ოპოზიცია, ყვირის, გიჩმახებს, მაგრამ აღარ გამოხრუჭებს. აი მაგალითად ფარცხალაძის ამბავი ავიღოთ, ხო? ფარცხალაძის ამბავი იმისთან ის იყო, რა ქვია, პირველად რო დაასანქცირეს და მერე ევროპული ბანკმა უბედურებები რო გააკეთა, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში ოდნავ კოალიცია რო ყოფილიყო, მთავრობა დაიშლებოდა და მთავრობა ვერ წავიდოდა ამ ხელა რისკზე, იმიტომ რომ რიგარეში არჩევნებზე მოუწევდა წასვლა. ამიტომ კოალიცია, ჩვენ უნდა გამოვიდეთ ჩვენი ქვეყნის პრობლემიდან. ჩვენი ქვეყნის მუდმივი პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ძალაუფლება გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ევროპასთან და ნატოსთან ახლოს მივიყანეთ ქვეყანა, კორუფციისგან გაიწმინდა, რა ვიცი, ბიუჯეტს დაემსგავსა, წესრიგი წესრიგს დაემსგავსა, შუქი მოვიდა, ქვეყანას დაემსგავსა. მიუხედავად ამისა, რომ ამათმა აბსოლუტურად საპირისპირო თავისი ჯიბის გასქელებისთვის და რუსეთში გააქანეს, ნებისმიერ შემთხვევაში მიზნებისგან დამოუკიდებლად ხელისუფლების ზედმეტად კონსოლიდაცია ყოველთვის არის ამ ქვეყნის პრობლემა. ამიტომ დამატებითი ერთადერთი ის არსებობს, რომ კიდე შიგნით კოალიცია იყოს. როგორც კი კოალიცია აღარ არის, აი იმ წამსვე ჩათვალეთ, რომ მაგალითად 3 თვეში, 4 თვეში პარლამენტშიც ესე თქვათ მოიჭიმება სიტუაცია და გახდება აი კოლექტიური, რა ვიცი, ოდიშარიან კოლექტიური ისე. იმიტომ კი არა, ეს ხალხი თავის უბედურიც არის. მარა ეს ხა მათი არჩევანია, ფული ციხარბით, აი თავიდანვე რომ დავიწყეთ, რაზე იყო, ხო? ეს ქვეყანა რატო არის ახლა განსაცდელის წინაშე? არ შეიძლება შიშებით იმართებოდეს საზოგადოება. საზოგადოება იხწნება და ინგრევა. ჩვენ ვართ რისკის ქვეშ, სახელმწიფოებრიობა კი არ დავკარგოთ. ჩვენ ვართ რისკის ქვეშ. საზოგადოებად ვეღარ შევიკრად, იმიტომ რომ შიშებით მართული, აი დათა თუ ტაშხეში რო ეს ვირთხებით, აი შიშებით მართული საზოგადოება საბოლოო ჯამში მორალურ კრიზისში შედის და ინგრევა როგორც საზოგადოება. ან საზოგადოების სახეს კარგავს და იქცევა იმათ, რაც დღეს არის დღევანდელი რუსული საზოგადოება. იქ სადაც აღარ არსებობს კარგი და ცუდი, არ შე იმიტომ ხო არ შეიძლება 120 ადამიანი ცუდი იყოს, ხო? 120 მილიონია, ხო, რუსი? ხო არ შეიძლება ცუდი, ყველა ცუდი რატო არის ჩვენთვის? იმიტომ რომ ის ერთ მთლიან მასად იქცა, მასად რომელიც შიშებით იმართებოდა, რომელმა თავისი სიჩუმით, სიჩლუნგით, თავისი რა ვიცი იმითი მიიყვანა ქვეყანა იქამდე, რომ მეზობელ ქვეყანას ანგრევს. ამიტომ შიშებით მართული არ უნდა ვიყოთ და აი ამ შიშის განთავისუფლებ და ერთადერთი ადგილი მართლა ევროპა არის, სადაც საზოგადოების მართლა აი ომის მერე აი დანგრეულმა და გაუბედურებულმა ევროპა გადაწყვიტა, რომ საზოგადოება და ქვეყნები მოეწყოს აბსოლუტურად სხვანაირად, სადაც ერთმანეთს პატივს ცემენ, წაგებულს არ ანადგურებენ, განსხვავებულს არ კლავენ, პატარა ერებს არ თქვეფენ, როგორც რუსეთში. პირველად აქვს ხალხო შანსი, იმიტომ რომ ევროპის შანსი გაგვიჩნდა, რომ აფხაზებს რაღაცა შევთავაზოთ. აფხაზებს ჩვენი შიში რო აქვთ ისტორიულად, იმის გამოა თუ ამის გამოა, ობიექტურია თუ სუბიექტურია, სამართლიანი თუ უსამართლო, აღარ აქვს მაგათ მნიშვნელობა. ისინიც გადარჩენისთვის იბრძოდნენ, ჩვენ მიწაზე ადამიანური გადარჩენისთვის და იმისთვის, რომ ეს აი ამ წრიდან გავიდეთ. ერთადერთი გზა არის ევროპაში, სადაც ყველა პატარა ერის იდენტობა, კულტურა, შეგნება, ენა, ყველაფერი დაცულია. აბა რუსეთში ყველაფერი ითქვიფება, ყველაფერი უბედა ერთ დიდი მადლობა. ახალი გათქვეფილი. აი ამისგან უნდა დავიწყოთ და 26 მაისს თუ როდის იქნება 26 ოქტომბერს აუცილებლად მოხდება. კარგი, და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. ეს უკავშირდება ჩვენ მიერ უკვე ნახსენებ სალომე ზურაბიშვილს. მან წარმოადგინა ეს ქარტია. თქვენი დამოკიდებულება, მისი
პოლიტიკური ან ეროვნული როლის შესახებ, აი ახლა, აი ამ კონკრეტულ ხუთი თვის განმავლობაში და შემდეგ უკვე მან შეიძლება მეორე ვადით სადოს პრეზიდენტი. მე გულწრფელად რომ გითხრათ, მაგრად მშურს სალომე ზურაბიშვილის. თანამდებობის კი არ მშურს. აი ეს არ გამიგონ. მშურს რატო იცით? იმიტომ რომ ალბათ იშვიათია ისეთ მისტამი კრიტიკულად განწყობილი ადამიანი როგორიც მე ვიყავი. შეიძლება შენიყავი ასე. ხო, და მან მოახერხა ჩემნაირად კრიტიკულად და ჩემთვის კვლავ მოუშუშებელ საკითხად დარჩება სააკაშვილის განთავისუფლების საკითხი. მან თავისი წვლილი ადრე თუ გვიან ჯობს ვიდრე ადრე შეიტანოს, იმიტომ რომ მართლა მაგ ნაწილში შეიძლება კატასტროფაში აღმოჩნდეთ. ეგ კიდე ცალკე ბომბი არის, მაგრამ ხალხები ომთან დაკავშირებით. ნუ არაფერი, მაგრამ მე ხა ერთადერთის, მაგრამ ამ შემთხვევაში მშურს, იმიტომ რომ ჩემნაირად კრიტიკულად განწყობილი ადამიანიც კი მოაბრუნა. პირველ რიგში, იმიტომ რომ მე ვხედავ გუცფელად, ხა გუცფელად სურვილს და გააზრებას საკუთარი ისტორიული მისიის. იმიტომ რომ ისი აღმოჩნდა, რომ ყველა ხელისუფლების ყველა შტო არის პარალიზებული, ესე ვთქვათ, დათრეული, პრიხვატიზირებული და გახწნილი ბიძინა ივანიშვილის მიერ და ერთადერთი და უმაღლესი თანამდებობაა და ერთადერთი ზოგადად თანამდებობაა დარჩენილი, რომელიც ბიძინა ივანიშვილს უწევს წინააღმდეგობას და როგორც ჩანს, ნერვებსაც მაგრად უშლის და ეს მე ძალიან მსიამოვნებს, იმიტომ რომ როდესაც ბიძინა ივანიშვილს ნერვები ეშლება, ის ბევრ შეცდომას უფრო მეტს უშვებს. და სალომე ზურაბიშვილზე ეს აჭრა მას აქვს, ეს ფაქტია. ეხა მის ინიციატივას რაც შეეხება. მის ინიციატივა აი იმ და აი აქ ერთ-ერთი თქვენი შეკითხვა იყო, თუ ერთი შთობა ეს დიდი არ გამოვა, მაშინ რა უნდა ვქნათ? არჩევნებს მე რატო ვიძახი, რომ ერთია ერთობა და მეორე დარაზმულობა. დარაზმულობა ძალიან კონკრეტული სიტყვა არა, რაზმიდან მოდის და ეს ეხება პარტიებს, ეს ეხება ლიდერებს, ეს ეხება NGO-ებს, ეს ეხება ყველას, ეხება მოკლედ მეზობლებს, სამეზობლოებს. ჩვენ უნდა დავირაზმოთ და სწორ ვიღაცა დაირაზმება ხმების დასაცავად, ვიღაცა დაირაზმება მეზობელს, რომელსაც ტიჭუშკები უარდება დასაცავად, ესა დავირაზმოთ. და ეხლა რაც არის აქ სალომე ზურაბიშვილის როლი, როდესაც თუ მაინდა-მაინც არ მოხერხდა ეს რაღაცა ორ სამ ბლოკად გავიდა და რაღაც ამ ბუღალტერიაში შევიდა ჩვენი ძვირფასი ოპოზიცია, აუცილებლად მას ჭირდება მაინც გამაერთიანებელი, ესე ვთქვათ, სვეტი, ქოლგა თუ რაც გინდა ის დაარქვი. ამ თვალსაზრისით ქართული ქარტია, რომელიც მან შეთავაზა, რომელიც გულისხმობს რამდენიმე საერთო კომპონენტს, იმიტომ რომ მე იმისი კი არ მეშინია, რომ ცალ-ცალკე ბლოკებად გავიდეს პარტიები. არა, მაგ მე მეშინია, რომ იდეა ფიქსია გზოგს, რომ ვანახოთ განსხვავებები. განსხვავებები არა, ეხა საერთო უნდა ვანახოთ და განსხვავებების ჩვენების დრო მოხდება და აი ამ საერთოს თუ პარტიები ვერ ანახებენ, ყოველ შემთხვევაში ამ ქარტის ხელმოწერით, როდესაც საერთო ჭრილოვან კაბინეტზეა საუბარი, ანუ ერთიან თავრობაზე, ხო, ეს ერთიან და მეორე ერთიან საპრეზიდენტო კანდიდატზე. ხა კი ფორმალურად ეს არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნები საერთოდ აღარ ტარდება ქვეყანაში, ხა საპარლამენტოა და მეორე პარლამენტი და ხმოსნები ირჩევენ მომავალ პრეზიდენტს, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. შენ შეგიძლია დაასახელო პარტიების საერთო პრეზიდენტი და ის იყოს გამაერთიანებელი, რომელსაც ხელი გვაქვს მოწერილი, რომ ის წარგიდგენს მეორე იმას, რა ქვია, საერთო იმას და სამოქმედო გეგმას და აქაც ხშირად საუბრობენ მომავალზე ელაპარაკეთ, მომავალზე უნდა ელაპარაკო, მაშინ ზეგინდელ დღეზე უნდა ელაპარაკო, მაშინ ადამიანებს, როდესაც მეტნაკლებად სიცხადე აქვს ხვალინდელ დღეზე. და ხვალინდელი დღის სიცხადე ამ ქვეყანაში არ არის, ამიტომ და ასეთ სიტუაციაში უნდა მიგვიყვანა ბიძინა ივანიშვილმა. ამიტომ ეს ინიციატივა ქართული ქართია, რომელიც სალომე ზურაბიშვილმა საზოგადოებას შეთავაზა, ძალიან კრიტიკულად აუცილებელი შეიძლება აღმოჩნდეს, განსაკუთრებით იმ პირობებში, თუ ცალ-ცალკე ივლიან. მეორეს მხრივ, ხა ლოგიკური შეკითხვაა, თუ ერთიან კაბინეტს წარადგენ, პროფესიულ კაბინეტს, ერთიან პროფესიულ კაბინეტს, ხო, რომელმაც უნდა შეასრულოს ის მნიშვნელოვანი ცვლილებები, რაც ჩვენ სწრაფ გაწევრიანების მოლაპარაკებას და შემდეგ უკვე გაწევრიანებას შეუწყობს ხელს, ხომ? აი ამ თუ თან ხვდებით ამ სიტყვაზე 15 პიროვნებაზე, მაშინ რომელმაც მაშინ იყოს ერთიანი სია, პირველი 15 ეგ იქნება და შემდეგ პარტიული კვოტები. ხო და იქნება ევროპული კოალიცია ქართული ქარტია დავარქვათ აქეთ და აქეთ ეს რუსული ოცნება და ჯანდაბა თავის სახით. და
და მით უმეტეს თუ ბიძინა ივანიშვილი დადგა საპრეზიდენტო კანდიდატად, რაც არ არის გამორიცხული, ხო? მაშინ მას საპირწონეთ აუცილებლად დაჭირდება ძლიერი პოლიტიკური ფიგურა და თუ სალომე ზურაბიშვილი აღმოჩნდება, ჩემი აზრით, ანუ მას ამის მკაფიო სურვილი ექნება და მე როგორც ვატყობ მას ამ საქმისთვის თავი გადადებული აქვს, მაშინ ჩვენ ეს მნიშვნელოვანი ბერკეტი მე ყველა ამ შემთხვევაში საკუთარ თავსაც და ყველა პოლიტიკოს შეხედეთ როგორც საშუალებას. სალომე ზურაბიშვილს, მიხეილ სააკაშვილს, გიგი უგულას და ნებისმიერს საშუალებას იმისთვის რომ ქვეყანა გავიდეს სამშვიდობოს. დიდი მადლობა. ქვეყანა გავა სამშვიდობოს აუცილებლად. რა შეეხება პრეზიდენტს, ხო, ან ბევრი რამ იყო საკრიტიკო ობიექტურად. რა თქმა უნდა, მაგიტო ვიძახი რომ შურს თქო, იმიტომ რომ მე რომ ვარ მე შემოვბრუნე. ფაქტია, თავად ფაქტია ისიც, იქ იყო განცხადებები ომზე თქვენ სააკაშვილი ახსენეთ. გაუგებარი გადაწყვეტილებები ეროვნულ ბანკზე იქნებოდა თუ სხვა, მაგრამ ამასთან ჩვენ ნახეთ უკრაინის საკითხზე აბსოლუტურად სწორი პოზიცია, ჩვენ ნახეთ ევროპულ არჩევანს სწორი პოზიცია და თუ კი ვამბობთ, რომ ქვეყნის დამოუკიდებლობის გადარჩენაზეა ლაპარაკი, მას უჭირავს სწორი პოზიცია, ეს კარტიაც მნიშვნელოვანი დოკუმენტია და მე მგონია, რომ სწორ მხარეს დგას. აბსოლუტურად. ყბადაღებული თემა 30 წელია, რომ რაღაცა კრიტიკული სიტუაცია რო ყოველთვის გამოახოლმე ვიღაცა იტყვის რომ ლუსტრაციის კანონი გვინდა. გვაქვს. აი მას 86 წლიდან ამას გაიძახიან პერიოდულად, აი ესე სუტრიალი. აღარანაირი ლუსტრაციის კანონი არ ჭირდება. დღევანდელი ლუსტრაციის კანონი არის სიტუაცია, ვინც დღეს არის ქართული ოცნებისკენ და ივანიშვილისკენ, ის არის რუსი, ის არის რუსების, ის არის კაგებეს, ის არის ფსბს და ის არის ამ ქვეყნის მტერი, წერტილი. და ვინც არის აქეთ განსხვავებების მიუხედავად, ერთმანეთის შეიძლება ვერ მიღების მიუხედავად, ერთმანეთის, აი ალეკოელი საშვილი მომყავს ყველაზე მაგალითად, ხა ჩემი და ამ ადამიანის დამოკიდებული არ სადა და ეს ადამიანი სულ მე მაკრიტიკებდა, როცა მე ვიყავი, მერეც არც ურთიერთობა ვერანაირად ვერ აეწყო, ხო? აბსოლუტურად და აბსოლუტურად, ხა კვიზი რო შეავსო, მე ალთას ვიქნები, ის ბალთას იქნება. მაგრამ ეს ადამიანი საუბრობს ერთობაზე და გაცილებით უფრო ფართოდ ხედავს ვიდრე ბევრი ის ადამიანი, ვისაც კომპლექსი აქვს საკუთარი წარსულის, რომ მე ხა ნაცობა არ დამაბრალონ, ის არ დამაბავ. ისეთი ხალხი იძახის ნაცობა არ დამაბავ, როგორ ის ნაცია ვარა, ცხვირი გავს, გავს პირი, გავს, გავს ნაცია. ამიტომ განსხვავებულები რო დადგებიან ერთად და მამკაცმა ორი რამი დაამტკიცა სხვათა შორის, რომ და დაიმსახურა ჩემი აი უპირობო პატივისცემა. ერთი რო წავიდა და იომა უკრაინაში და მეორე, როდესაც ხალხი დაბნეული იყო და ბევრი დეპუტატი ვერ ცხდებოდა რა ხდება და ნუ რაღაცა ეს კანონი მერე რაღაცა გამოვიდა და ხია იმას და ამით გამოაფხიზლა საზოგადოება და ყველა. დიდი მადლობა. სამანდო როლი შეასრულა და მადლობა უნდა მოუხადოთ მას ამით. ძალიან დიდი მადლობა, გიგი უგულავა იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის.